გაზაფხულის შუა თვეებიდან კი არა, მაისის 15-დან უფრო სწორად, გვეთიშება გაზი. და ეს გაზი არის ოქტომბრის ბოლოსთვის, ოქტომბრის 15-ისთვის. ფაქტიურად მაის, ივნის, ივლისი, აგვისტო, სექტემბერი 5 თვე ვართ ჩვენ ყაზბეგში გაზის გარეშე. დანარჩენი 7 თვე გვაქვს გაზი. და 700 კუბს თუ გადააჭარბებ, თუ არის უკვე გადასახადი. გვიჭირს, ეს არ არის არაფერი და მაინც გვითიშავენ გაზსა და ძალიან გაჭირვებაშია ხალხი, გაჭირვებაში რომ მეტი არ იყოს. გეუბნები რომ გვაყვედრე რომ ზამთრის გინახავთ, ზაფხულის ინებეთ და იყავით უგაზოდ. აი ეს ამაში ხარებ. ხო, და გეუბნებიან თუ გადაიხდი 50 კაპიკს, კი ბაკი ჩაგიშტო, მაგრამ კიდევ რა ჩაგვირთან და 50 თეთრ არავინ არ გადიხდი შენგენაც. საიდან გადის ხალხი უმუშევარი? რამდენი ხანი გაგზავდებაო რა თქმა უნდა? ძალიან გთხოვთ რა, ესა გასთან დაკავშირებითაც მინდა კითხვა დაგისვათ. მადლობთ, არა, არა მაქვს მიყვა.